მერტ ინტერესი თინეიჯერობის ასაკიდან გამიჩნდა. ამ ეტაპზე ჩემთვის ყველაზე საინტერესო სფეროა, სადაც მინდა მუშაობა. სიტუაციონისტის გუნდი დაკომპლექტებულია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართველი ადამიანებით. რაც საკმაოდ საინტერესოა ჩვენთვის, ინტერშიპის პროგრამა, რომელიც უკვე 3 წელი არსებობს ჩვენთან და სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიან ახალგაზრდები, ჩვენც უზიარებთ საკუთარ გამოცდილებას ისინიც. ქართულ დიზაინერებს აქვს პლატფორმა Mercedes-Benz-ის მოდის კვირეული, რომელიც აღმოჩნდა მთავარი მამოძრავებელი ძალა, რამაც გააცნა ზოგადად ქართველი დიზაინერები. პირველი ნაბიჯები ქართულმა დიზაინერებმა გადადგეს, რომ მომავალში არსებობდა როგორც ესეთი ტერმინი ქართული მოდა ზოგადად.